აბსურდს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი, შემსრულებელი, რომელიც ნუ შეძლებს და გვარად სტომრობს ხოლმე, არ დაიდარდოს, გვახარებს ხოლმე ახალი სიმღერებით. და დღესაც აი მოვიდა დრო იმისა, რომ დავაპრემიროთ მისი ორი ახალი სიმღერა, თავისთავად ვისაუბროთ სიახლეებზე, სამომავლო გეგმებზე. კოტე ქარუმიძე გვესტუმრამ, რომლის სიმღერებს თქვენ გიყვართ, სხვა შორის თხოვნების განმავლობაში საკმაოდ ხშირად ითხოვთ ხოლმე და ფიქრობ გაგახარებთ მისი სტუმრობა დღეს ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოგესალმებით, საღამომშვიდობის. გამარჯობა. როგორ ახალ საკმაოდ? კარგად, როგორ გძანდები და პირველ რიგში სანამ გადაცემას დავიწყებდეთ, მე მინდა აღნიშნო და უღრმესი მადლობა გითხრათ აი იმ სიმღერაზე, რომელიც ჩემი შესრულებით ჟღერს არ დაიდარდოს ეთერში. ეს გახლავთ სიმღერა კიდევ ერთხელ და ჩვენს რადიო მსმენელებს მინდა შევახსენო ის, რომ სწორედაც რომ ამ სიმღერის ავტორი გახლავთ კოტე ქარუმიძე და მადლობა თქვენ და ზურა კობეშავიძე. და ზურა კობეშავიძე, კი ბატონო. ერთი საზიარო სიმღერა მაქვს. ორივეს დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე მახსოვს, აი დაგიკავშირდი თქვენ რაღაც მოსკოვში ჩაფრინდით ხო იმ მომენტში, რაღაც და გთხოვეთ ნებართვა, რომ აი მეთქი იმდენად მომწონს ეს სიმღერა, რომ ხო შეიძლება რომ ჩავწერო და გავაჟღერო არ დაიდარდოს ეთერში და აი ტრაბზე ვიყავი როდან ტრაბზე. კი და მე მახსოვს, რომ თქვენ მითხარით, რომ არ არის პრობლემა და დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რომ მანდეთ ეს სიმღერა და პრინციპში ალბათ გაამართლა კიდეც, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მოსწონს, უყვართ, კონცერტებზე მთხოვენ, რადიოში ჟღერს, მოთხოვნადია. დიდი მადლობა. ასე რომ მადლობა, რაც შეხება იმ სიმღერას, რომელიც თქვენ გეკუთვნით კიდევ ერთხელ და რა ხდება თქვენსკენ, საინტერესო, ხო ჩვენ აღვნიშნეთ ტრაპი, მოსკოვი, ანუ თქვენ საკმაოდ ისეთი პერიოდები ქონდათ, როცა ძირითადად იყავით მოსკოვში, შემდეგ აქეთ გადმოხვედით. ეხლა აი რა ხდება, როგორი სიტუაცია? Ну, უკვე თითქმის 3 წელია დაუბრუნდი საქართველოში ოჯახთან ერთად მოსკოვში, ისე თუ ჩავაკითხო ხოლმე პატარა საქმიანობებს. დიახ. ძირითადად თბილისში ვარ. მაქვს ჩემი ახალი სტუდია, რომელსაც ახლა მთლიანად ვაწესრიგებ და ალბათ მერე დაგპატიჟებ და ჩაწერი. ხო. ხო და ნუ ხანდახან ვერთობი იმით, რომ რაღაც მუსიკას ვიგონებ. და სიტყვებს ვარგებ. ну мере аранжиრებას უკეთებ, ისევ ოლეგი მეხმარება, თუ გახსოვს კოლნიკოვი ნალაპარაკები გვაქვს ჩვენ. აქ გამზადებულ ფონოგრამას უგზავნი იქ, ის იქ მიწმინდავს, მილამაზებს, მერე მიგზავნის უკან, დღეს ტექნიკა ისე დონეზეა, უკვე ჩასვლა და ჩატანა, ჩემოდნი წაღება, არა საჭირო დიდი კასეტები. ხო და აი ასე დამგვარად ორი ახალი სიმღერა მაქვს ახლა. დიახ, ორი სიმღერა დაპრემიერდება დღეს თქვენი შესრულებით და ეს ორივე ახალი სიმღერა, ხო, როგორც მივხვდი, ესე იგი სიმღერა აყვავებულა ყაყაჩო, ხო, ეს არის რიგით პირველი სიმღერა. ხო, აყვავებულა ყაყაჩო არის პოეტი თინათინ ქერაშვილი, რომელსაც მე არ ვიცნობ, მაგრამ იმისი ლექსების კრებული მაჩუქა მეგობარმა და იმ მომენტში, როდესაც რაღაცა მელოდია მიტრიალებდა თავში, შემხვდა ეს ლექსი, რომ ვათვარიელებდი და მოვარგე და ნუ ჩამოყალიბდა და გაკეთდა მერე ეს სიმღერა. დიახ. დღეს პირველად მოისმენთ და ძალიან მაინტერესებს პირადა შენი აზრით დაკო. აა, კი. ესე იგი, მოვისმინოთ რიგის პირველი სიმღერა, დავაპრემიეროთ ჩვენს ტალღაზე თქვენი შესრულებით. სად ზაზასთან ჩაიწერა ეს სიმღერა? ეს სიმღერა ზაზასთან ჩავწერე და მე მეორე სიმღერას, რომელსაც გავაჟღერებთ, ის უკვე ჩემ სტუდიაში ჩავწერ, რომელიც გავაახლე, მაგრამ მაინც ზაზას დახმარება დამჭირდა. ზაზა იმდენად კეთილი ადამიანია, სხვა შორის აი ბოლო ორი ნამუშევარი მე და ლევან გულბათაშვილმა იქ ჩავწერე და ზე სტუდიოს და ზაზას მოვიკითხავ ჩვენი ეთერის საშუალებით დიდი სიყვარულით. მადლობა მას, ის რომ ესეთი კარგი და ნიჭიერი პროფესიონალია თავისი საქმის, რაც თავარია. კი, ამ ჩემ შემთხვევაში მხოლოდ ვოკალი ჩავწერეთ ჩვენ. კი ბატონო, და პლუს და ანუ იქ. და შემდეგ ახლა უკვე ექსკლუზივი სახით გვესტუმრა ჩვენ. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი კოტე ქარუმიძე. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს სტუმარს და კიდევ ერთხელ მსურს აღვნიშნო ის, რომ სწორედაც რომ იმ სიმღერის ავტორი, რომელსაც ვასრულებ მე, ანუ საუბარი მაქვს სიმღერაზე კიდევ ერთხელ, სწორედაც რომ კოტე ქარუმიძე გახლავთ, კიდევ ერთხელ მადლობა ნებართვისთვის, მადლობა რომ მანდეთ ეს სიმღერა, იმიტომ რომ ერთ-ერთი საყვარელი სიმღერაა ჩემს რეპერტუარში და
ისევ აი ამ სიმღერაზე იმიტომ დავიწყე საუბარი, რომ ძალიან ბევრი შემსრულებელი ასრულებს ამ სიმღერას. იყო აქვე საუბარი იმისა, რომ საერთოდ სხვა გახლდათ ამ სიმღერის ავტორი, იმიტომ რომ მე თავიდან რაღაცა სურვილი რომ გამიშთა ეს სიმღერა შემესრულებინა, მითხეს რომ სრულიად სხვა ადამიანზე, უბრალოდ შემდეგ რადიოში გავარკვე რომ თქვენ ზანდებოდით და მე იმდენად გამიხარდა, იმიტომ რომ ჩვენ თავისთავად მეგობრობა გვაკავშირებს და ვიფიქრე რომ რაღაცა თქვენთან დაკავშირება და ამ სიმღერის მოთხოვნა უფრო მარტივი და ადვილი იქნებოდა. და ორიოდე სიტყვით აი ამ სიმღერაზე, იმიტომ რომ ბევრი შემსრულებელი ყავს და იყო საუბარი იმაზე, რომ სრულიად სხვა ქალბატონი გახდა ამ სიმღერის ავტორი. ხო, ნუ ქალბატონზე არაფერს არ მოყვები, თუმცა ამას აქ არის პატარა ისტორია რაღაცა. ნუ ყველამ თავისი, ნუ არ მითამას ლაპარაკი. რაც შეეხება ამ სიმღერას, თავიდან გაკეთდა არანჟიროკა ირაკლისთან, მეთესაშვილთან. მე და ზურა კობესავიძე მეგობრობთ და ერთად ვიყავით მისულები. მქონდა სულ სხვა სიმღერა, მაშინ კიდე მოსკოვში ცხოვრობდი, ჩამოსულ ეს არის 2014 წელი დაახლოებით. ჩამოტანილი მქონდა სულ სხვა სიმღერა და სულ სხვა ფონოგრამა, როგორც საერთოდ ვაკეთებდი, მე ვწერ და მე პროფესიონალს ვასწორებინებ და ირაკლიმ გამიკეთა სულ სხვა სიმღერისთვის ეს ფონოგრამა. და ჩემს აქ ყოფნის პერიოდში მეძახის ზურა და მოდიო აი ნახეო რაღაცა, აი ესე ხო არ გავაკეთოთო, სხვანაირი აზრი გაუჩნდა. და დავიწყეთ თავიდან კერვა. და ქალბატონი ნანა ცინცაძის ტექსტი მოერგო ამ სიმღერას ძალიან ლამაზად. სხვათაშორის აქ არის ქალბატონი ნანა და ძალიან გამიხარდა მისი ნახვა. გესტუმრება. ხო და ისა, ეს სიტყვით აი ესე ჩამოყალიბდა ეს სიმღერა. ზურა კობესავიძეს 2014-ში. 2014-ში. ზურას აქვს თავისი ვერსია, თავისი ბეკები. მე მაქვს ჩემი ვერსია, ჩემი ბეკები. აბსოლუტურად, ნუ თითქმის თლად გაჭრილი ვაშლივით არა, მაგრამ გააქვს ერთმანეთს, მაგრამ მერე იმღერეს ეს ხვემა და გააღმოსავლურეს, რატომღაც ჩართეს იქ რაღაც ელემენტები. Ну, висас როგორ ხა მე ხوار დაუწებ კამაც ვიღაცას გინდა თუ არა rato შვები ესეო და აი ერთ სიტყვით ესეთ მოკლედ რომ მოუყვე ამ სიმღერის ისტორია არის აი ესეთი. დამირეკა რამდენიმე პროფესიონალმა მომღერალმა, რომლებიც ამ სიმღერას ასრულებენ, შეასრულეს, მაგრამ ავტორად სხვა მიაწერეს რატომღაც, ну ასე შემდეგ. გასაგებია, კა? ზოგი საერთოდ არავის არ ახსენებს ერთი ბიჭია მღერის ამ სიმღერას, მამაკაცი. არ ვიცი, ნამდვილად რასთვარია, მე მიყვარს ეს სიმღერა ძალიან და მადლობა ის რომ მევასრულე. უნდა დავაყოლოთ ამ ბოდიში თაკო, რომ სულ ყველა შესრულებულებში შენი ვარიანტი არის ყველაზე საუკეთესო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მეც მომწონს ხათაშორის. იმდენად გულწრფელი ვარ ამ სიმღერაში, ხო არ ვიცი. მოვისმინოთ კიდევ ერთხელ მაშინ ჩვენ სტალღაზე. შენი შესრულები. კი ბატონო, ჩემი შესრულები და სიმღერის ავტორი გახლავთ კოტე ქარუმიძე და ზურა კობეშავიძე. ტექსტის ავტორი ნანა ცინცაძე გახოთ. მოვისმინოთ ჩვენი გადაცემის ფარგლებში. მადლობა კიდევ ერთხელ ამ სიმღერისთვის.